თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალის 6 კილომეტრ ნახევრიან მონაკვეთზე ასფალტბეტონის საფარის დაგება დასრულდა. დღეიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებები ძველი გზიდან ახალ გზაზე გადაერთვებიან, თუმცა დროებით. რუსთავში დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრი იმყოფებოდა, რომელმაც მაგისტრალზე ამ ეტაპისთვის შესრულებული სამუშაოები ადგილობრივ ხელმძღვანელ პირებთან ერთად დაათვალიერა. თემაზე დღეს ჩვენი კორესპონდენტი სოფო ცერცვაძე მუშაობდა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით სოფო. მოგესალმებით გვანცა. გზის გადართვა აღნიშნულ მონაკვეთზე დროებით მოხდა, კერძოდ მაგისტრალის მარჯვენა მხარეს. ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის ორმხრივ რეჟიმში მოძრაობა იქამდე შენარჩუნდება, სანამ ძველ მონაკვეთზე ასფალტბეტონის საფარის დაგების პროცესი არ დასრულდება. მეორე ეტაპის დასრულება ინფრასტრუქტურის მინისტრმა დღეს აპრილის თვეში დაანონსა, რის შემდეგაც უკვე ავტომაგისტრალზე მოძრაობა ცალმხრივ რეჟიმში განხორციელდება. ფონიჭალა რუსთავის მიმართულებით ასფალტ-ბეტონის საფარის დაგება დასრულდა. თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალის ახალ 6 კილომეტრ ნახევრიან მონაკვეთზე სატრანსპორტო ნაკადის ძველი გზიდან ახალ გზაზე გადართვა მოხდა. პროცესს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი უწყებისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. ეს მოხდა 6 კილომეტრ ნახევარი მონაკვეთის გადმორთვა რუსთავიდან თბილისის მიმართულებით. ასფალტ-ბეტონის საფარი არის, ეს არის დროებითი გადმორთვა, რომელიც განთურთავს ძალიანად ამ მოძრაობას, როგორც მოგესალმებით, ძალიან დაზიანებული იყო და თუმგომარეობაში. ამ გზის გახსნა მგზავრებისთვის მკვეთრად გააუმჯობესებს გადაადგილებას თბილისი რუსთავის მიმართულებით. აღსანიშნავია, რომ უსაფრთხოების ზომები აქ მაქსიმალურად იქნება დაცული. მაგისტრალის მარჯვენა მხარეს ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის ორმხრივ რეჟიმში მოძრაობა იქამდე გაგრძელდება, სანამ ძველ გზაზე ცემენტ-ბეტონის საფარის დაგება დასრულდება. აპრილის თვიდან კი თბილისი-რუსთავის ავტომაგისტრალზე მოძრაობა ცალმხრივ რეჟიმში განხორციელდება. ახალ გზაზე მოძრაობის გადართვის პროცესს ქვემო ქართლის გუბერნატორი და რუსთავის მერი დაესწრნენ. არის რაღაც მონაკვეთები დასასრულებელი, რაღაცა დეტალები და სადღაც აპრილის ბოლოს ესეთი უკვე მეორე მონაკვეთიც მოგეხსენებათ, რომ ახლა ორმხრივი მონაკვეთია და აპრილის ბოლოს უკვე მეორე ესეთი მონაკვეთი გაიხსნება. ყველაზე მთავარი ის არის, რომ განეტვირთება რუსთავ-თბილისი დაახლოებით როგორც კვირდებიან 6-4 თვეში მეორე მონაკვეთიც დასრულდება და ორმხრივი იქნება უკვე ეს გზის მონაკვეთი. და კარგი ის არის, რომ რუსთავს და თბილისში დამაკავშირებელი დრო შემცირდება. დღესვე ცნობილი გახდა, რომ უწყება აზიის განვითარების ბანკთან დამატებით მოლაპარაკებებს საწარმოებს საგზაო განათებასთან დაკავშირებით. პროექტის დასრულების შემდეგ ავტობანზე გარე განათების სისტემაც კეთილმოეწყობა. ჰქონდა აზიის განვითარების ბანკთან კიდე დამატებითი მოლაპარაკებები საგზაო განათებასთან დაკავშირებით. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც აფინანსებს აღნიშნულ პროექტს. მივახციეთ პირველად თანხმობას, ვიწყებთ პროექტირებას და გზის დამთავრებასთან ერთად ასევე იქნება დამონტაჟებული შესაბამისი გზის განათებაც. აქამდე ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო, ძალიან ჭირდა გადაადგილება. მგზავრი თავის დროზე ვერ ჩადიოდა ვერ თბილისში, ვერ ანალოგიურად თბილისიდან რუსთავში. დღეს გაიხსნა და უკვე შეღავათი უკვე ვიბრძოლი. პროექტის დასრულების შემდეგ დედაქალაქიდან რუსთავამდე გზის დაფარვა 15 წუთში იქნება შესაძლებელი. გადაადგილება კი მაქსიმალურად უსაფრთხო და კომფორტული გახდება. პროექტის ფარგლებში ავტომაგისტრალზე გზაგამტარების, საფეხმავლო და სატრანსპორტო ხიდების, სატრანსპორტო კვანძებისა და ტროტუარების მოწყობაც იგეგმება. რაც შეეხება ავტობანის მეორე მონაკვეთს, პროექტი, როგორც უწყებაში აცხადებენ, უკვე მომზადებულია და ის აზიის განვითარების ბანკშია გადაგზავნილი. რაც შეეხება სამშენებლო ტენდერს, უკვე ცნობილია, რომ სამშენებლო ტენდერი მიმდინარე წელს ჩატარდება, თუმცა კონკრეტული თარიღი ტენდერის გამოცხადებისთვის ამ ეტაპზე უცნობია.